საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად ქმედით ნაბიჯებს არ დგამს. ასეთია სამოქალაქო სექტორის შუალედური შეფასება. Კერძოდ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, ბრიუსელის მიერ დასახელებული 12 პრიორიტეტული მიმართულებიდან სრულად შესრულებულია მხოლოდ ერთი. 6 მათგანი შესრულებულია მხოლოდ ნაწილობრივ, ხოლო 5 პრიორიტეტი ამ დრომდე საერთოდ შეუსრულებელი რჩება. Მათ შორის არ არის გადადგმული ნაბიჯები მთავარი გამოწვევების დასაძლევად, ისეთების როგორიც არის დეპოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია და მედიის თავისუფლების გარანტირება. 12 პრიორიტეტის შესრულების გარეშე კი ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს. ქართული ოცნების თავმჯდომარე აქედანვე იწყებს საზოგადოების შემზადებას და აღიარებს კიდეც, რომ საქართველო დიდი ალბათობით ამ სტატუსს წლის ბოლოს ვერ მიიღებს. ნატალი ჯახუტაშვილმა მოისმინა სამოქალაქო სექტორის განცხადება. ნატალი, როგორ აფასებენ ისინი საქართველოს პროგრესს ევროპისკენ მიმავალ გზაზე? Რვა არასამთავრობო ორგანიზაციამ საკმაოდ მძიმე დოკუმენტი გამოაქვეყნა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ასრულებს საქართველოს ხელისუფლება ევროკავშირის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად. როგორც ირკვევა, ამ დროისთვის მართველმა პარტიამ მხოლოდ ერთი პუნქტი შეასრულა სრულად, რომელიც ეხება ევროსასამართლოს გადაწყვეტილებების პროაქტიულად შესრულების საკითხს. ჯერად შეუსრულებელი რჩება ხუთი ძირითადი მოთხოვნა, ისეთი როგორიცაა მაგალითად დეოლიგარქიზაცია, მესამე სექტორმა გაიხსნა ცენა სულ ცოტახნის წინ ვენეციის კომისიის მიერ გამოქვეყნებული უმწოესი დასკვნა, სადაც გაკრიტიკებული იყო ქართული ოცნების მიერ ინიცირებული კანონპროექტი დეოლიგარქიზაციაზე და ნათქვა მიიღო, რომ დიდი რისკი არსებობს იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ეს კანონი პოლიტიკური ანგარიშსტორებისთვის და რეპრესიებისთვის გამოიყენოს. ასევე ისევ პრობლემად რჩება დეპოლარიზაციის საკითხი. ამ დრომდე ქართული ოცნება ნაბიჯებს არ დგამს მედიის გაუმჯობესების მიმართულებით, არადა რეკომენდაციებს შორის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა მედიის თავისუფალი საქმიანობის უზრუნველყოფა. რაც შეეხება სასამართლო სისტემაში არსებულ ხარვეზებს, ნაზი ჯანეზაშვილი აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც კი დაადასტურა, რომ ქართული მართლმსაჯულება არ არის დამოუკიდებელი და რომ სასამართლო სისტემა იმართება კლანის მიერ, იმ კლანის, რომელიც ასრულებს მართველი პარტიის დირექტივებს. ამიტომ მესამე სექტორი მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ შესაბამისი ნაბიჯები გადადგას იმისათვის, რომ სასამართლო გახდეს დამოუკიდებელი. ერთი პირობა 12-დან შესრულებულია, ორი მეტწილად შესრულებული, ოთხი ნაწილობრივ და ხუთი კი შესასრულებელია. ეს ხუთი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის მოიცავს როგორც მედიის დამოუკიდებლობას, ასევე დეპოლარიზაციას, დეოლიგარქიზაციას და ასე შემდეგ. სამოქალაქო საზოგადოების მთავარი სურვილი ეს არის კანდიდატის სტატუსის მიღება. მაგრამ ამისთვის მხოლოდ ჩვენი ძალისხმევა არ კმარა, ხელისუფლებამ უნდა აჩვენოს ნება და სურვილი ამ რეკომენდაციების შესრულებისა. ძალიან ბევრი არის ნამუშევარი თითოეულ საკითხზე, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოების მიერ და ხელისუფლებას, რომ ქონდეს პოლიტიკური ნება, ეს რესურსი კარგად უნდა გამოიყენოს, ჩართოს მთელი სექტორი იმაში, რომ მათთან ერთად იმუშაონ აი ამ სრულებებზე. თუმცა დღეს ხედავთ, რომ ამის ნება არ არის. გამოწვევები ბევრია, მაგრამ ერთ-ერთ ბოლოს შეგახსენებთ, ეს არის ის, რომ სანქცირებული არის 4 მოსამართლე საქართველოში და რა თქმა უნდა ამას ჭირდება შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა, გააზრება ხელისუფლების მხრიდან. სამწუხაროდ გამოწვევად რჩება დღემდე ის ფაქტი, რომ ნიკა გვარამია მთავარი არქის გენერალური დირექტორი კვლავ პატიმრობაშია და არ მომხდარა მისი პატიმრობიდან გათავისუფლება. ორი მედიის, ეს არის ფორმულა და პირველი, მათ პრობლემების წინააღმდეგ არსებული მართლმსაჯულება, არ შემწყდარა და ის ვერ აკმაყოფილებს იურიდიულ სტანდარტებს. სამწუხაროდ არ მომხდარა ეფექტიანი სტრაფი გამოძიება არც 5 ივლისის შემთხვევებზე და არც ჟურნალისტების მიმართ მასობრივი ყურადების შემთხვევებზე. და ასევე რაც ძალიან დიდი პრობლემა არის, არის ის, რომ მედია გარემოს მომწესრიგებელი კანონმდებლობა, რომელიც ქართულმა ხელისუფლებამ მიიღო, არის ხარვეზიანი და არ შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს, რომელზეც თავად ევროსაბჭომ გააკეთა კომენტარი.
როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლება არ აპირებს ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულებას. გუშინ ერთ-ერთ სამთავრობო არხთან ინტერვიუში მართველი პარტიის თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ პრაქტიკულად აღიარა, რომ ქართული ოცნება არ გამოიჩენს პოლიტიკურ ნებას რეფორმების გასატარებლად. ქვეყანაში ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ დიდი ალბათობით კანდიდატის სტატუსს ქვეყანა ვერ მოიპოვებს, ფაქტობრივად ის ამზადებს საზოგადოებას იმისათვის, რომ ქვეყანა კანდიდატის სტატუსის გარეშე დარჩება. რაც შეეხება შანსებს, მე ვერ ვიტყოდი, რომ ამის შანსი არის 50%-ზე მეტი, ამას ნამდვილად ვერ ვიტყოდი, მაგრამ მაქვს იმედი საბოლოო ჯამში, რომ პოლიტიკური კონტექსტი ჩვენს სასარგებლოდ იმუშავებს. საბოლოო ჯამში, როგორც განვითარდება რეგიონის მასშტაბით მოვლენები, იმის მიხედვით იქნება პირველ რიგში მიღებული გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, ჩვენი ქვეყნის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, და მე დიდი იმედი მაქვს, სავარაუდოდ მაგ დროისთვის ომი უკრაინაში არ იქნება დასრულებული სხვადასხვა ფაქტორის გამო, მათ შორის იმის გამო, რომ ბევრი არჩევნები უწევს მომავალ წელს, მაგრამ მე მაინც დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში გლობალური კონტექსტი და რეგიონული კონტექსტი შეიცვლება ჩვენ სასიკეთოდ და ჩვენ მაინც მოგვენიჭება კანდიდატის სტატუსი. რეკომენდაციების შესასრულებლად სულ უფრო ცოტა დრო რჩება. წლის ბოლომდე ევროკავშირმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მიანიჭებს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს, თუმცა როგორც ჩანს, ქართული ოცნება არ აპირებს ქმედითი ნაბიჯების გადადგმას და რეფორმების გატარებას ქვეყანაში. ბაზობთ ნატალი ჯახუტაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.